არა, ალექსანდრე ძალიან. მოდი მივხედოთ. თქვენ იცით? და ედრევე მე დავ. არა, არა, ჩვენ უკვე რიგი ვიცით ალექსანდრე როგორც არის და იმ რიგის მიხედვით ვუყევით. პირველი არის ნიკო, როგორც ზუსტად მიდი. აა, აქ, აქ. ნიკა უსმი ადგილს? ჩვენ ჩავეწვეთ. ვაუ. როგორც ჯერ ფრთები და ძალიან მაგარი. ვაუ. საო. ხო, ის რა ქვია, შენც თომა იმას ქენი რა ქვია? ერთ კუთხეში აღარ ჩადო, ერთ კუთხეში აღარ ჩადო. ხო, წინ მიადო, ა? თუ დავლეტავ. აა, ესე იგი ახალ ჟელას გავაწვევი და ახალი ჟელა. პირველი მე ვიქნები. არა, არა, პირველი არის. აბა რა. მეორე არის მე. ლუკა, ლუკა არისო, ესე გითხრა თუ ლუკა არის. ვიქნები და მერე უკვე წავალ. მერე მე ჩქარა. შენ კიდე პირველი ყავი და ეჩქარება. თუ ამას უფრო ეჩქარება დავუთმობ. არა მაქვს ეგ. არა, მეც ვეჩქარება ეხლა ოჯახი. აი ხო არ არის რა, ყველას ვიცოდი დღეს წინასწარ ჩატში მოვიწერე წინადრით, ვიყავით მაგისთვის ზარ, მართალია? მე ხო არ დავიკონკრეტები, რამდენ ხანს გაგრძელდებოდა ეს ჩვენი ეს რა ქვია ტრენინგი ესე ვთქვათ. მე რა შემოგეხმარო? არაფერში მივხედა უცბად დავსვა. ხუთ-ხუთი წუთი ყველას. ჩვენი ხუთი წუთი, ხუთი ხუთი გამრავლებული. არა, არა, და ერთა სიმულატორი ხუთში. ოთხზე გამრავლებული არის ვსწავლობთ როგორ ხუთი ჯერ ოთხი რამდენია? როგორ მართოს ნამდვილი 20 წუთი აქვს. როგორ მართოს არა, 20 არა. არა, მე თქვენ თავს უჯერა რომ ნამდვილ ოთახიდან წავედით, რომ რაც კიდე გაიქცე. ხო, უნდა იცოდე როგორ მოდი დავაწყოთ. ალექსანდრე, კოჩი დევს, ჩანთაში მიდევს კოჩი და იმით შეკარი რა. შენ რითი შეკარი შენ ნივთები, ესე ჩაყარე პირდაპირ, ესე შეკარი, ძალიან კარგი. ნიკოლოზ, შენ რა ქენი? შენ ინტერესებს ეხლა რა ხდება ჩვენ გაკვეთილზე თუ ტელეფონში უფრო მნიშვნელოვანი საქმე გვაქვს ეხლა, მაინტერესებს. შეინახე ტელეფონი და განაწყვეტ, ხო? არა, ხუთი წუთი ვარდაბერობა ხო? ხო, მაგრამ ჯერ არა, უყურე, ჯერ პირველი ჯგუფი 10 საათიანი ჯგუფი მუშაობს, ჩვენ ჯერ მოდელზე მუშაობთ და იხსენე შენ რას აკეთებდი თუ არ ქონდა გასაკეთებელი. ხო, იმიტომ რომ გამიფიქრე. კი ბატონო, კი ბატონო. ვიღაცა იდუმალმა ახსება კარგი. ბანანა. აი, შე არაპორტში გამოფიცე. აი იმ და შუაში მას მას შენ მას საქმე გაქვს მისაღები. მოდი მიხედე. მას და მერე რო დაამთავრებ, მერე შემოგვერთდები, ოკეი? შენ რა ქვია? გიო, ოკეი. მას. შევთანხმდით. მას მას არა, ზურა დამიწერა. ზურა? ხო. ზურა, ჩემი ჯერ შეგიძლიათ ისე გადა კი, რა თქმა უნდა. იყოს. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა დავაკალიბროთ, კალიბრაცია გავუკეთოთ ჩვენს იმას, რა ქვია, პულტს, ხო? ანუ დავაქონექტოთ. ხო. დაქონექტებული არის, უბრალოდ კალიბრაცია ჭირდება. კონტროლერი არის ჩვენი პულტი, configure კონტროლერი, აი ეს არის STL6 და კალიბრაცია. ეს რომელია მეორე? ესე უნდა გავასწოროთ, შუაში უნდა იყოს, ხო? X და Y axis-ები. აი ეს არის არასწორი. ჰა. მე ხელს რო ადებ, touch screen-ია რა. აა. აჰა. აი, ჩამოვედით. ანუ არის. აი ეს არ მუშაობს რატომღაც. აი რატო? აა, იმიტომ რომ ის ხო. აა, გამორთული. Throttle, ხო, ის ქონდა. ქათი მქონდა throttle. ხო, ანუ მორჩა ახლა. განცადე, ერთი წამი, ჯერ კარგად. თუ მაშინ ეს შორს ცოტა ჩავიდე ნუ გავაკალიბროთ. თავიდან? განცადე. აი ეს დაიწყე, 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 დაიწყე. ჯერ არა. განცადე, ჯერ უნდა დავაკალიბროთ. ოკეი. მე სი. რაღაცა. ეგ არის ტრეინერი არის რა. ჯერ შენ არ ხარ. ვიცი როგორ წამი. კალიბრაცია. მაშინ გარეთ არის დადებული? ხო. არა, გარეთ არ არის დადებული, ეს არის სიმულატორი. ვითომ გარეთ არის რა. აჰა. всё. აჰა, კალიბრაციაც გავუკეთეთ. ეგ ასე, ეგ ასე. ოპა, ოპა, აგრესია. უკვე. გრძნობ აგრესიას. კაი, პირველი იწყებს, როგორც ვთქვით, ნიკო. ნიკო. რომელი თვითმფრინავი გინდა? ეს იყოს? აი, მე განადგურებელი მინდა. ნიკოლო, ჩვენც ვიფრენთ მაგაზე, მოდი ვიმუშაოთ. ეხლა დაჩი. პირველი არის ნიკო, მერე არის ლუკა. ლუკას მერე იქნება შენ, მერე შენ იქნები. არა, ეს თომა ბოლო. ხო, იცი უკვე რაც უნდა ქნა. მაინც არ გიჩქარე. შენ და მერე ბოლო იქნება ის. ესე იგი. ხო. დროები დავნიშნოთ. 3, 4 წუთი რა. 5 წუთი როგორც. მე fighter jet-ი უნდა ვქნა და ექსტრიმზე. იცი, საფრთხე უფრო მიმდევრობა. კი. რა? ამ გადაგიდებ. ვა, კარგია. დაჯედი ეხლა რა. ვაფშე, აბა კობრა დაჯდა, კობრა. კობრა და დავაჯინო. მე გამანადგურებელი უნდა ვიყო. მეც. რა უნდა სანამ დედა არ მოახერხა. აბა სადაც იყო, სადაც. მე მგონი ავერიან. ეხლა დაადე. მოუხვიდე და მოუხვიდე და არა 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 პა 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 გადარჩა გადარჩა გადარჩა. მაგრამ კარგია, კარგია. გადარჩა გადარჩა. აი დასვა მაინც. ორასიანი. აპა აფრინდა. ბოლოსაც მივიღებ და ანუ ეხლა შემდეგი? ზუსტად ეგ მინდოდა. აი. ეგ ნახავ. აღარ გინდა მე? მე არა ჯერ. ისა, ჩემი თხოვნა იქნება, ლუკა, შენც მერე საბას დედამ სთხოვა ძალიან რომ იქნებ მალე გამოუშვა რა. მას თვითმფრინავი მინდა ამას ისიც აქვს მგონი? FPV დრონით არა. მე შევჭიდი ჩვენი. Escape. აა, escape არის, ეგ არის. და მინდა დაჭირე და გამოჩნდება აქ რომელი გინდა. აი ეგ აი ადი ბოლო აქ გამანადგურებელი. ეგ არ გინდა, ეგ არ გეტყვი რომელი მოდელი გვექნება გასაკეთებელი და ის აფრინე, არ გიჩევნია? აი გამანადგურებელი. გამანადგურებელი. ეს სულ აქ. ექსტრიმზეც. კურდა ოჩა. მკვდარი წლე გააკეთე. ილია. გახსოვს იქ რო იცვი. ო! რა მაგრა დაიშვი? 500 ლარიანი. 500 ლარიანი მართლა. მეწონე? მეწონე. 500 ლარიანი. მას აუცილებს. აუ მართლა ძალიან ცუდად დავაჯინე. მე ექსტრიმს არ რჩევ. მე კი. მე მინდა. მე მინდა. მე ჩემი 11 არ აი შენ მეორე კლასში ხარ, მიდი. მესამეში ვარ. მეხუთეში არა, უფრო სწორად, აი მეორე აყანის გარეშე. მეხუთეში გადავდივარ ერთ კვირაში. მე მეექვსეში ვარ. მე მეათეში. ვით ხო მეათეში. აუ მართულია. შენ პირველ კლასში. რაზე გაქვს კი პირველ. მაშინ ეს იყო ერთი რამდენი? Experience-ზე. კი, experience-ზე. ბიჭებო, მეორე ჯგუფი 16 საათიანი გვაქვს. გამოდით, გამოდით. კაი, ხო. 16 საათიანი. ჩაწეული მაქვს. სახეში, სახეში. ჩაწეული მაქვს. არ ეწევა ქვევით. იცი რა, მე მაგას დიდი ხანი ჭირდება რომ დაჯდებს. რა სიჩქარე რომ შეამცირეს. მოხვიე, ამიტომ ცოტა ადრე უნდა დაიწყო სიჩქარის შემცირება. სად წავიდა? ხო, უკვე დაუშვი, დაუშვი. ო! უკვე ჩამოვაგდებ სიჩქარეს. შემოჰატრიალე ძალიან შესაძლოა. მიდი, მიდი, გთხოვ, დააგდე სიჩქარე. არ დააგდე სიჩქარე. და ოპა! დაჯდა. აუ, ყოჩა. Experience-ზე დასვა. Experience-ზე იმითი ვარ. ისა, ბოლოში უკვე კიდე თუ გადავიდე. რა ვიცი, ამე რაც გინდა. რავი, ერთხელაც გავაკეთებ და მერე უკვე სხვა. ა ყველას ერთი ცდა გვაქვს? არა. ოპა, სტოპ. კაი. მე intermediate-ზე. შემდეგი.